მოგესალმებით მეგობრებო, ვარ Crazy Math-ით ღშემოგთავაზებ ძალიან მაგარ ვიდეოს, იმიტომ რომ შეტევაში გვეყოლება ძალიან ბევრი საპის მანქანა და აუცილებლად ისიამოვნებთ, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ვიდეო გამოვიდა და ასევე მინდა გთხოვოთ რომ დალაიქოთ ვიდეო, აიყვანეთ 1000 ლაიქს ეს ვიდეო, რომ გამოვიდეს მალე ახალი ვიდეო, ჩემთვის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ბევრი ლაიქი, იმიტომ რომ უფრო მეძლევა სტიმული რომ გადავიღო ახალი და ახალი ვიდეო. ასე რომ თქვენიცით და ნახოთ ჩვენი ვიდეო, რომელიც გავაკეთეთ მე და ჩემმა კლანენმა კინგმა და ძალიან ეპიკური ვიდეო გამოვიდა, ძალიან რამდენჯერ თქვი, არ ვიცი. და რა ვიცი, ნახოთ მეგობრებო, ამის პრინციპი ყველა მიცით, როგორ უნდა გავამრავლოთ ესა თუ ის კარდი. Ну თავდაპირველად უნდა ავიღოთ რა თქმა უნდა ცალცალი თაუერი, შემდეგ ავიღოთ უკვე მეორე თაუერებს და შემდეგ უკვე დავიწყებთ კოლექტორების დასმას და რა თქმა უნდა შემდეგში უკვე გავამრავლოთ ჩვენს სასურველ კარდს. ამ შემთხვევაში ეს კარდი იქნება ზაპის მანქანა და რა ვიცი, მედია ეპიკური ვიდეო გამოვა და გესიამონებათ. თუ ავიდა ბევრი ლაიქსზე და მოგეწონათ, რა თქმა უნდა გავაკეთებ უკვე შემდეგში Royal Ghost-ზე და გავამრავლებ ბევრ Royal Ghost და საკმაოდ ლამაზი და მაგარი ვიდეო გამოვა მეგობრებო, ამაში დამერწმუნებით. Ну, როგორც ხედავთ, აქ უკვე ამრავლებთ კოლექტორებს და შემდეგში უკვე ჩვენი თანაგუნდელი დაიწყებს ჯაიანტის დასმას და ჩვენც დავიწყებთ ჩვენი ზაპის მანქანების გამრავლებას. როგორც ხედავთ, უკვე დასვა ჯაიანტი და ჩვენც დავიწყებთ უკვე ზაპის მანქანების დასმას, რა თქმა უნდა. მეგობრებო, შემოგთავაზებთ მალე ჯეტია 5, 3 დღეში თუ 4 დღეში უკვე მექნება კომპიუტერი და აუცილებლად შემოგთავაზებთ ჯეტია 5 და იქნება ძალიან მაგარი ეპიკური ვიდეოები და ასევე შემოგთავაზებთ სხვა ვიდეოებსაც, ასე რომ არ მოიწინოთ. აქ როგორც ხედავთ, უკვე დავსვით ძალიან საკმაოდ ბევრი ზაპის მანქანა კლონს ვიხმართ და შვენიერია, ნახეთ რამდენი ზაპის მანქანაა უკვე. ძალიან მაგარია მეგობრებო და ეპიკური ვიდეო გამოდის და რა თქმა უნდა ამას კიდე დაემატება, როგორც ხედავთ უკვე ზაპის მანქანები კიდე და კიდე დავსვათ ამ ზაპის მანქანებს და ნახეთ მეგობრებო, კიდე დაისმევა აქ და კლონირება რა თქმა უნდა და ნახეთ მეგობრებო, აქ Rage Spell-საც დავსვავ რომ უკეთესად დავინახოთ და უკეთესად შევოტიონ და რა მაგარი ვიდეო გამოვიდა და რამდენი ზაპის მანქანაა აუცილებლად იმსახურებს ეს ვიდეო ბევრ ლაიქს. შვენიერია, ძალიან მაგარი ვიდეო იყო და აუცილებლად უნდა გაჩვენოთ ერთ შეტევა დღეს დილით, როდესაც გადავწყვიტე Clash Royale-ის თამაში და უტევდი შეხვდა 13 level-ის account-ი. როგორც იცით, ვარ 4161 თასი ამ შემთხვევაში და ძნელია რომ მოუგო 13 level-ის account-ს, როგორც ხედავთ. აი ეს account-ია ყავს 13 level-ის ბარბარიანები, მორტარი 11 level-ზე, Fireball-ი, Executioner-ი და PK 16 level-ზე და 13 level-ებზე ყავს legendary card-ები, Loki, Ice Wizard-ი და Electro Wizard-ი. და აუცილებლად გაჩვენეთ ამ შეტევას თუ როგორ მოუგეთ და როგორი მაგარი შეტევა გამოგვივიდა. აი არც მეგონა, როგორც ხედავთ, თავიდან როდესაც დავიწყე შეტევა და დავინახე რომ 13 level-ის იყო, საკმაოდ დამწუხდი და გაუბრაზდი, იმიტომ რომ იშვიათობა ამ თასზე 13 level-ის account-ი და როგორც ხედავთ, თითქმის ყავს max level-ის card-ები, მაგრამ არ დავნებდი, არ დავნებდით მეგობრებო, არასოდეს და ბოლომდე შეუტიეთ და გამოიღო შედეგი, როგორც ხედავთ, აქ ელიტებმა დააკლეს საკმაოდ ბევრი towers, 1267-ზე დაუტოვეთ და აქ დავსვით inferno tower-ი, რომელმაც შეაჩერა PK, რომელიც არის მე-7 level-ზე, დამერწმუნებით მე-7 level-ის PK არის საკმაოდ ძლიერი და ძნელიც არის, რომ გადაიყვანოთ მე-7 level-ზე, იმიტომ რომ გჭირდებათ საკმაოდ ბევრი epic card-ი. და რა ვიცი, აქ უკვე მოდიან ისევ და ისევ executioner-ი და ნახეთ აქ რა кайფ fireball-ი იყო მეგობრებო, მოხდა როგორც barbarian-ებს, ასევე executioner-ს და ice wizard-იც მოუკალით და ასე თუ ისე მოგვაყენეს damage-ი, მაგრამ არც თუ ისე დიდი, აქ elite barbarian-ები გაუშვით ისევ და ისევ და დაგვისვა PK. PK რა თქმა უნდა შევაჩერეთ ჩვენი inferno tower-ით და როგორც ხედავთ, უმარტივესად მოუკალით ჩვენი PK, რა თქმა უნდა ზაპიც არ ქონდა, რაც მისთვის იყო მინუსი, აქ მორტალი დაგვისვა და როგორც ხედავთ, ბანდიტმა იმოქმედა ძალიან კარგად, აქ fireball-ი ისევ და ისევ და ნახეთ აქ ჩვენმა ვოლკირიემ დაარტყა და 343-ზე დარჩა სულ რაღაც ჩვენ მოწინააღმდეგეს ალი თაუერი და ნახეთ მეგობრებო, აქ რა თქმა უნდა ფაიერბოლი იყო საჭირო და მშვენიერია, ძალიან კარგად მივდივართ. აქ რა თქმა უნდა ვესვით ერთ ფაიერბოლს, რომელიც ამოგვივა მალე. ძალიან მაგარი იყო, აუცილებლად უნდა მეჩვენებინა ეს ვიდეო. ნახეთ მეგობრებო, 100-ზე ჩამოვიდა სათაუერზე სიცოცხლე. ეპიკური ვიდეო იყო, იმიტომ რომ 13 level-ის account-ი რა თქმა უნდა არ არის სახუმარო. მოუგეთ, მოვართ 11 level-ზე, აი ეს ჩვენი fireball-იც და მოგებულია შეტევა, ძალიან მაგარი შეტევა იყო. Ну, დღეისათვის სულ ეს იყო, მართალია პატარა ვიდეო გამოვიდა, მაგრამ თუ მალე დალაიქებთ, მალე ავა ლაიქებზე, მალე გამოვა უფრო დიდი ვიდეოც, ალბათ კონცით და მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო.